საქანელა სპონსორია სადღეს ასწავლო ცენტრი like. დაბადების დღე გაქვს. მოდი like-ში. საქანელა იწება. ხოდა მაგის მერე ეგრის დადის ეგიტარიანი მოჩ. ხო ეგრე დადის. ჯერ გიტარაზე უკრავს და ეგრე გაგებინებს მოვიდ. ხო ჯერ გიტარაზე უკრავს და ეგრე გაგებინებს. მე როცებ შენ წინ გაჩნდება. ხო შენ წინ გაჩნდება. ოო, გეყარა, ხო გითხარით? არ გიყვარს ეგეთ ისტორიები, ხო? ესენი ნეღერა. არ გიყვარდ კი არა გეშინიათ. აი რა არის მაქვს სულელურ მოგონილ ამბავში საშიში. აბაბა, არ არის მოგონილი. ეი, გიგაშვილს კითხეთ ოგინა მაგანაც ნახ. ო, წავედით რა ჩვენ იქით. ნელა გადით, ნელა, გიტარიანი მოჩვენება არ დაგხვდეთ. ბიჭო რა გქნით ახლა? ჯერანი ვითამაშოთ. აუ არა რა არ მინდა. ფეხბურთის კარტებზე. მოდი ვითამაშოთ. ჯერანი. ის. ჯერანი. ჰაიგრე. ჯერა. ეს რა ხმა? ვიცი. მე მგონი გიტარის ხმა. გიტარა არ გვაქვს ახლა. მოჩვენება! ესე დიდახერა. ახლა ჩვენ ვართ შიშრები?